მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემა ინტერვიუს, რომელსაც მე სალომე ასათიანი ვუძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი და ჩვენ რადიო თავისუფლების პრაღის შტაბიდან თბილისში ვესაუბრებით სტუმრებს. დღეს ჩვენი სტუმარია ივლიანე ხაინდრავა, რესპუბლიკური პარტიის წევრი და ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე. თუმცა დღევანდელ გადაცემაში ნაკლებად შევეხებით მიმდინარე პოლიტიკურ ცხოვრებას. საქართველო დამოუკიდებლობის აღდგენიდან 25 წლისთავს აღნიშნავს. რა გზა განვლო ქვეყანამ ამ მეოთხედი საუკუნის განმავლობაში? რა იყო პოლიტიკური ელიტის თუ საზოგადოების მთავარი შეცდომები? როგორ შეიცვალა სახელმწიფოებრიობის თუ ნაციონალიზმის ცნებების აღქმა? დღეს ამ და სხვა ფართო თემებზე ვესაუბრებით ჩვენ სტუმარს ივლიანე ხაინდრავას. მოგესალმებით, ბატონო ივლიანე. გამარჯობათ. სანამ მართლაც ამ ფართო და კომპლექსური საკითხებზე გადავიდოდეთ, პირველ რიგში გსურს თქვენი პირადი გამოცდილების თუ პირადი მოგონებების გახსენება. გთხოვოთ, თქვენ მაშინაც ჩართული იყავით საზოგადოებრივ ცხოვრებაში და სად იყავით, ან როგორ გახსოვთ ის დღე 1991 წლის 9 აპრილი, როცა უზენაესმა საბჭომ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა? თქვენის ნებავთვით პირველ ყოვლისა ჩვენს თანამემამულეებს მიულოცო ამ შესანიშნავ დღეს, 25 წელი დამოუკიდებლობისა, რაღაცას ნიშნავს. აი, ორი წლის შემდეგ შესულდება 98 წელი პირველი რესპუბლიკის გამოცხადებიდან და მოგეხსენებათ იმ რესპუბლიკამ არასრულ 3 წელიწადზე იარსება. ეს რესპუბლიკა, არ ვიცი რომელია თვლით, აგე უკვე 25 წელიწადია არსებობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც პოლიტიკური რუკიდან გაქრება და არ აღიგვება პირისაგან მიწისა, ანუ წინსვლა აპრიორი გვაქვს. ახლა რაც შეეხება იმ თარიღს, რა თქმა უნდა ღირსახსოვანი თარიღია, ერთგვარად დამძიმებული იყო 99 წლის აპრილის ამბებით და ეს განცდა ჩვენში ჯერ კიდევ ძალიან ცოცხალი იყო, მაგრამ ამ დღეს დამოუკიდებლობის გამოცხადება მნიშვნელოვანი იყო, რომ სწორედ იმ თარიღმა დადებითი კონტექსტი შეიძინა. Ну, ემოციებს გარკვეულწილად საზღვარი არ ქონდა და მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში არ იყო მარტივი, მრავალი დაპირისპირება იყო, ეს იყო სწორედ ის ფაქტი, რომლის თაობაზეც ეჭვები ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო იმ წერეში, რომელშიც მეტრიალებდი, ნამდვილად არსებობდა და კვლავინდებურად მე ვფიქრობ, რომ რეფერენდუმი და შემდგომში დამოუკიდებლობის აღიარება, ეს არის მონოპოლარი იმ ხელისუფლებისა, რომელსაც სათავეში ედგა ზვიად გამსახურდია. და სანამ საუბარს გავაგრძელებთ, ახლა ჩვენ სწორედ შეგვიძლია მაყურებელს შევთავაზოთ საარქივო ჩანაწერი, რომელშიც ზვიად გამსახურდია მაშინ ჯერ კიდევ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის რანგში ულოცავს საქართველოს მოსახლეობას დამოუკიდებლობის აღდგენას, მას საქართველოს პრეზიდენტად ცოტა ხანში ამავე წლის მაისში აირჩევენ. შემტრის წინააღმდეგ.
ამ დღის შემდეგ, როგორც ვიცით, ბევრი ტრაგიკული მოვლენა მოხდა და ძალიან რთულად განვითარდა ქვეყნის ბედი, თუმცა სანამ ამ მოვლენებს შევეხებოდეთ, თქვენ ახსენეთ და როგორც ცნობილია, ამ პერიოდში მაშინ საქართველომ სწორება აიღო, სწორედ 1918-21 წლების დემოკრატიულ რესპუბლიკაზე, ამიტომ დაწესდა დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი 1918 წელს, სწორედ ამ დღეს წაიკითხა ნოე ჟორდანიამ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, ასევე საქართველოს სახელმწიფო სიმბოლოებადაც პირველი რესპუბლიკის დროშა, გერბი და ჰიმნი აიღეს, მაგრამ ამ სიმბოლური კავშირების გარდა კიდევ რა პარალელი შეიძლება გაივლოს ამ ორ რესპუბლიკას შორის, თუ მათ შიდა პოლიტიკური თუ გარე პოლიტიკური თვალსაზრისით? ერთი შეხედვით თითქოს ეს პარალელები ძალიან თვალშისაცემია. საქართველო მაშინაც პირველი რესპუბლიკის პერიოდშიც ძალიან დამოკიდებული იყო დასავლეთის მხარდაჭერაზე, მას საფრთხეს უქმნიდა, რომელიც შემდეგ განხორციელდა რუსეთი, მაგრამ ამ გარდა ამისა კიდევ რა, თუ ეს უფრო მაინც სიმბოლური ბმა იყო, რომ აი აღდგა ის დამოუკიდებლობა, რომელიც საბჭოთა კავშირმა შეწყვიტა? მე უფრო ასე განვიხილავდი, უფრო სიმბოლური ბმა იყო, რა თქმა უნდა. ანუ ეს იყო ერთგვარი სიგნალი, ერთგვარი გზავნილი, რომ საქართველო ახლა კი აყალიბდება დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, არამედ მას ყავს მემკვიდრე, მას ყავს მემკვიდრე იმავე საუკუნეში, დემოკრატიული მემკვიდრე და ცარიელ ადგილზე, ასე ვთქვათ, ქვეყანა არ შენდება სახელმწიფო. Ну, ამ დგომარეობაში ზოგი საბჭოთა რესპუბლიკა ჩვენგან განსხვავებით იმ დროს იმყოფებოდა. რომ ვამბობ, რომ უფრო სიმბოლური არის, ეს ძალიან მალევე დადასტურდა, როდესაც 26 მაის ზვიად გამსახურდია გახდა ქვეყნის პრეზიდენტი, მაშინ როდესაც პირველი რესპუბლიკა მოგეხსენებათ არასაპრეზიდენტო რესპუბლიკა იყო, მას ასეთი პოსტი ასეთი სახით საერთოდ არ ჰქონია. შემდგომშიც იყო ერთგვარი მცდელობა, თუ გახსოვთ, უკვე სამხედრო საბჭოს დროს, აი 21 წლის კონსტიტუციის პრინციპების აღდგენა, როდესაც იყო დეკლარირებული, მაგრამ ვიმეორებ, ეს მაინც დეკლარაციის დონეზე დარჩა, პროცესები ქვეყანაში სხვა გზით განვითარდა. რაც შეეხება მსგავსებას, აი პირველი წლები 90-იანების დასაწყისი გარკვეულწილად გავს პირველი რესპუბლიკის პერიოდს, ედგვარი სიმყიფით, არამდგრადობით, ჩამოუყალიბებლობით, სტაბილურობის არქონით, რამაც საბოლოო ანგარიშით გადაიყოლა კიდეც პირველი რესპუბლიკა. თუმცა პოლიტიკური კულტურის თვალსაზრისით რამდენად შეიძლება ითქვას, რომ პირველი რესპუბლიკის დროს ბევრად უფრო დახვეწილი და უფრო სერიოზული და უფრო იდეოლოგიურ პლატფორმებზე მდგარი პოლიტიკური ძალების დაპირისპირებასთან ქონდა საქმე, ხოლო პოსტსაბჭოთა პერიოდში რეალურად ძალიან ამორფული იყო ვითარება სწორედ პოლიტიკური ბრძოლის თვალსაზრისით? იქნა სოციალ-დემოკრატები, ნაციონალისტური ძალები უწინ და... მე ვფიქრობ, რომ სწორედ არის დანახული თქვენს მიერ ეს მომენტი, რადგანაც იმჟამინდელ ქართველ პოლიტიკოსებს მაშინ იმპერიული სკოლა გავლილი ჰქონდათ. და იყო ერთი დუმა, იყო მეორე დუმა, იყო მესამე დუმა, სადაც საქმიანობდნენ აქტიურად ქართველი პოლიტიკოსები და არც თუ წარუმატებლად. Ну, სხვა საქმეა, რომ ყველაზე წარუმატებლები აღმოჩნდნენ სოციალ-დემოკრატები და არა ვთქვათ ეროვნულ-დემოკრატები, მაგრამ ფაქტია, ეს სკოლა გავლილი ჰქონდათ, ასპარეზი ჰქონდათ იმ დროს, როცა 80-იანი წლების მიწურულს, 90-იანების დასაწყისში პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსულ ადამიანებს სწორედაც რომ პოლიტიკური გამოცდილება არ ქონიათ, ვინაიდან საბჭოთა კავშირში პოლიტიკური პროცესი არ იყო, ან თუ იყო ასეთი პროცესი, იყო მოსკოვში მაღალ ეშელონებში და ვთქვათ საბჭოთა პარლამენტი თუ რაც ეწოდებოდა მას, რა თქმა უნდა, არანაირი პარლამენტი არ იყო. ამიტომ გამოუცდელობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ამან ითამაშა კიდეც თავისი როლი იმპერიაში. თუმცა ალბათ ჯერ კიდევ შესასწავლია ეს ბოლო 25 წლის ისტორია, თუნდაც ზუსტად გამსახურდიას ფიგურა და მისი ფენომენი სიღრმისეულად ისტორიკოსების მიერ ჯერაც გასაანალიზებელია ალბათ, მაგრამ გავრცელებული სტერეოტიპი, რომელიც არის ამ პერიოდთან დაკავშირებით, არის ის, რომ ამ დროს იმძლავრა ეთნიკურმა ნაციონალიზმმა, ქართველი ერი გახდა მოაზრებული არა როგორც თანასწორი განსხვავებული ინდივიდების ერთობა, როგორც უფრო ლიბერალური
ლიბერალურ კონცეფციებშია, არამედ როგორც ეთნიკური სისუფთავის ისტორიაზე დაფუძნებული და ქსენოფობიურმა მოტივებმაც იმძლავრა. აი ესეთი რამ არის ალბათ ასევე საინტერესო, რატო მოხდა ეს ასე საქართველოში, მაშინ როცა ეროვნული მოძრაობა და განსაკუთრებით ზვიად გამსახურდიას გვალი მაგიდა თავის დროზე იწოდებოდა ჰელსინკის კავშირად, ხოლო ჰელსინკიში, როგორც ცნობილია, სწორედ 1975 წელს მიიღეს აქტი, რომელიც ადამიანის უფლებების, ასე საყოველთაობას ამკვიდრებდა, რომელსაც საბჭოთა კავშირმაც მოაწერა ხელი. ანუ ადამიანის უფლებების კონცეფცია, თანასწორობის კონცეფცია, რატომ შეიცვალა საქართველოში უფრო ესეთი ქსენოფობიური, კონსერვატიული, შოვინისტური ნაციონალიზმით? Პირველ ყოვლისა, აღნიშნოთ ის, რომ მართლაც პოლიტიკას იმ პერიოდში ძირითადად დისიდენტები ქმნიდნენ და დისიდენტური საქმიანობის გამოცდილება ყოველთვის როდი არის ხელშემწყობი უკვე პოლიტიკურ საქმიანობაში და სახელმწიფოს აღმშენებლობის პროცესში. ზოგმა ივარგა, ზოგმა ვერ ივარგა. მე დღესაც მახსოვს გამსახურდიას მთავრობის ერთ-ერთი მინისტრის დახასიათება გამსახურდიას მიმართ, რომ ის პრეზიდენტის სავარძელშიც კი დისიდენტად დარჩაო. ეს არ იყო სხვათა შორის კომპლიმენტი. დისიდენტებს თავისი დიდი დამსახურება აქვთ, მაგრამ სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში არის გამონაკლისები და გამონაკლისებს, მაგრამ ყოველთვის არ ხდება. რაც შეეხება ნაციონალიზმის პრობლემას, კი ეს მოხდა, თუმცა მოდით ასე ვთქვათ, რომელი სახელმწიფო ჩამოყალიბებულა ნაციონალური იდეის გარეშე. მე ძალიან გამიჭირდება ასე ვთქვათ ამის თქმა, სხვა საქმეა, რომ ამ ჩამოყალიბებების პროცესი უფრო ადრე მიმდინარეობდა, ვთქვათ ევროპაში ერი სახელმწიფო და ასე შემდეგ. ეს კონცეფციები ჩვენში ეს უფრო გვიან მოხდა, მაგრამ პოსტსაბჭოთა სივრცეზე დიახ, ნაციონალური ან ნაციონალისტური ხანდახან იდეებიც კი იყო. გამსახურდიას დროს ამან უცნაური გამოვლინება მიიღო, იმიტომ რიტორიკულად, რიტორიკის დონეზე ეს იყო უკიდურესი ეთნიკური ნაციონალიზმი, მართლაც რომელმაც დააფრთხო ბევრი ჩვენში და სხვათა შორის არა მხოლოდ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. მეორე მხრივ, ვთქვათ, გამსახურდიას დროს მიღებული კანონი მოქალაქეობის შესახებ იყო ლიბერალური კანონმდებლობის განსახიერება, მსგავსი არაფერი არ მიუღიათ მაგალითად ბალტიის ქვეყნებს. ანუ აქ იყო რაღაცა მკვეთრი დისბალანსი რიტორიკასა და რეალურ საქმეებს შორის. ამიტომაც არის ალბათ შესასწავლი რეალურად რა მოხდა და როგორ იყო, მაგრამ შესასწავლი არის, რა თქმა უნდა. აი დაპირისპირება, რასაც შემდეგ სამოქალაქო ომი და ძალიან ბევრი ტრაგიკული მოვლენა მოხდა, ვთქვათ, ინტელიგენციის წარმომადგენლებს და გამსახურდიას მთავრობას შორის. რა საფუძველზე იყო ეს დაპირისპირება? ვინაიდან ეს ამ ტიპის აქ ნაციონალიზმზე, როგორც ასეცე ხო არის საუბარი, აქ არის საუბარი ეთნიკური შეფერილობის ქსენოფობიურ ნაციონალიზმზე, რომელიც ქართული ინტელიგენციისთვის უცხო არ იყო. მეტიც, ეს როგორც უკვე ყველასათვის ცნობილია, საბჭოთა კავშირის ბოლო ათწლეულებში დაშვებულიც კი იყო, მაშინ იწერებოდა სწორედ ლექსები გუგულის ტყზე, რომელიც ეროვნულ სხეულშია შემოპარული ვერაგულად და ქართულ ჩუხჩუხას სისხლზე და ასე შემდეგ. საბჭოთა ხელისუფლება კულტურულ სფეროში ამგვარი ტიპის ნაციონალიზმს წაახალისებდა კიდე. სხვა შემთხვევაში ეს ნამდვილად არ იყო, თუ ეს არ გადაიქცეოდა პოლიტიკურ იარაღად. თუ რა მათ შემდეგ იმძლავრა და როგორც ასევე ესეც ალბათ გასაადალიზებელია პრესა, იმ პერიოდის პერიოდიკა, მაგრამ იწერებოდა შემდეგ ხო ბევრი რამ, რომ აი უმცირესობებზე, სეპარატისტებზე არ უნდა მიუცეთ გამრავლების უფლება, ასე შემდეგ. არ გვინდათ თან გავაზვიადოთ, მაგრამ შესასწავლია და პრობლემაა. თუ ამ ტიპის ნაციონალიზმი არ იყო დაპირისპირების საფუძველი და თუ ეს არც ქართველი ინტელიგენციისთვის, მწერლებისთვის, პოეტებისთვის, ასე შემდეგ იყო უცხო, მაშინ რა მოხდა რეალურად? იცით, თავდაპირველად მე ვიტყოდი, რომ ინტელიგენციის ნაწილი იმავე კალაპოტში იყო, არ ვიცი სიტყვიერად თუ არსით, თავისი არსით, რაც იყო გამსახურდია და რა თქმა უნდა ნაციონალიზმი, მათ შორის სამწუხაროდ ეთნიკური ნაციონალიზმი. თუმცა ინტელიგენციაში კიდევ არსებობდა გამსახურდიას მიმართ, ნუ უფრო მოწინავე ინტელიგენციაში, ასე ვთქვათ, აი უკმაყოფილება მისი აღიარების ფაქტთან, ასე ვთქვათ, დაკავშირებით და გამსახურდიას არ ქონია მყარი პოზიციები
ამ ინტელიგენციაში, თუმცა იყო ასე ვთქვათ მათლაც წითელი ინტელიგენციის ნაწილი, რომელსაც აზჯეოდა, რომელიც აიღო ერთგული დამოუკიდებლობის იდეისა, სადღეგრძელოს დონეზე კი ბატონო, მაგრამ ქმედებების დონეზე აღმოჩნდა სრულიად მოუმზადებელი. სხვათა შორის განსხვავებით იმავე ბალტიის ქვეყნებიდან, სადაც ინტელიგენცია აღმოჩნდა ქვეყნის ავანგარდში, ჩვენთან მსგავსი არაფერი სამწუხაროდ არ მომხდარა ცალკეული ინტელექტუალების მოღვაწეობას თუ არ ჩავთვლით. განხეთქილება უფრო სხვა რამეზე, პიროვნულ ასპექტებს მოხდა, პრივილეგიების საკარგვის გამო იყო, თუ აი რა იყო განმაპირობებელი? არც უმაგისობა იყო, მაგრამ იცით, საკმაოდ მალე აღმოჩნდა აი ის, რაც მე უკვე ზემოთ მოგახსენეთ, რომ პრეზიდენტი თავის სავაძელში მაინც უფრო დისიდენტობდა, ასე ვთქვათ, და მან ვერ მოახერხა იმის გაკეთება, რაც გამოაცხადა, რაც ისი დეკლარირებაც მოახდინა დამოუკიდებლობის გამოცხადების დღეს, ანუ კონსოლიდირება. კონსოლიდირება ერისა, მან ნამდვილად ვერ შეძლო სამწუხაროდ ის მოგვევლინა ერის ერთგვარად დანაწილების, დანაწევების სერიოზულ, ასე ვთქვათ, მონაწილედ. და მე იცით, ის წრე, რომელიც მას გარს ერტყა, დინამიკაში თუ ნახავთ, ну деградация იყო, ასე ვთქვათ, ამ წრეში, და ინტელექტუალური დონე, ზოგადი ინტელექტუალური დონე ამ ქვეყანაში და კერძოდ მის დედაქალაქ თბილისში ის სხვა მოთხოვნილებისა იყო, მას სხვა მოლოდინები, სხვა მოთხოვნილება ჰქონდა, სხვა სურვილები და სხვა მიმართულებები, და ხედავდა რა იმას, როგორ დეგრადირებდა, ასე ვთქვათ, ის რეჟიმი, მათ შორის ამიტომაც ამოიღო ხმა და სხვათა შორის არამხოლოდ ხმა. რამდენად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს მოთხოვნილება თუ ეს დაუკმაყოფილებელი სურვილები შემდეგ განსხეულდა ნაწილობრივ მაინც დაკმაყოფილდა უკვე შემდგომი ლიდერის, ედუარდ შევარდაძის პირობებში? როგორც ცნობილია, მისი ურთიერთობა ინტელიგენციასთან ჯერ კიდე საბჭოთა დროს არის ცნობილი. ისიც ახსოვს ქართულ საზოგადოებას, რომ ზვიად გამსახურდიას მთავრობის დამხობის შემდეგ, როცა ის თბილისში პირველად ჩამოვიდა, მან მადლობა სწორედ ინტელიგენციას გადაუხადა. ეხლა შეგვიძლია ეს ჩანაწერიც შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. ჩვენს მეგობარ ქართულ ინტელიგენციას. ძველად, როცა საჭირო გახდა იარაღი ავტომატით დაიჭირა ხელში, ისევ დემოკრატიული საქართველოს ასოციაციის ბრძოლა, მე ადრე გამოფხიზდა და ადრე გამოფხიზდა თავის ხალხს. მადლობა ბა. აი რა მოხდა შემდგომში, უკვე შევარდნაძის დაბრუნების შემდეგ? მე ვფიქრობ, რომ ეს ერთი იშვიათი შემთხვევა იყო, როდესაც შევარდნაძე იყო გულწრფელი. იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, საბჭოთა ინტელიგენციის ფენაში შევარდნაძის დაბრუნებამ ახტაცებაც გამოიწვია დიდძალი იმედებიც. აქ იყო კავშირი, რა თქმა უნდა, რომელიც საბჭოთა დროიდან მოდიოდა, და ეხლა არავის საწყენად არ ვამბობ, მაგრამ რა თქმა უნდა, შევარდნაძეს ჰყავდა მოუჯულებული, ან თუ გნებავთ, მოთვინიერებული საბჭოთა ინტელიგენციის დიდი ნაწილი. ისევ და ისევ ცალკეულ ინტელექტუალებს თუ არ ჩავთვლით, და მე აი ვცდილობ ხაზი გაუსვა ინტელიგენცია ინტელექტუალის განსხვავებულ, ასე ვთქვათ, ცნებებს, პრინციპში შევარდნაძეს მასთან პრობლემები არ ჰქონდა, და მისმა დაბრუნებამ, რა თქმა უნდა, დიდი იმედებიც და აღფრთოვანებაც გამოიწვია. როგორ შეიცვალა სახელმწიფოებრიობის განცდა, ნაციონალიზმის რა ვერსიები ჭარბობდა შევარდნაძის უკვე პოსტსაბჭოთა მართველობის პერიოდში, სანამ ვარდების რევოლუცია მოხდებოდა? მე ვიტყოდი, რომ შერბილდა. რა თქმა უნდა, ინერცია არსებობდა, მაგრამ შერბილდა. ახლა შევარდნაძეს პირველი წლები რითი ხასიათდება? სამხრეთ ოსეთში დაისადგურა მშვიდობამ, ყიფემ, მაგრამ მშვიდობამ, მაგრამ სამაგეროდ აფხაზეთში დაიწყო საომარი მოქმედებები. მაგრამ ну შევარდნაძე გაცილებით უფრო რბილი, მოზომილი იყო, და თან მასაც უკვე ჰქონდა გარკვეული სკოლა გავლილი, მათ შორის დასავლელ ლიდერებთან ურთიერთობისა, და მას ის ნამდვილად ესმოდა, რომ ეთნიკური ნაციონალიზმი მოვეტონია ის, ასე ვთქვათ. მაგრამ პირველ წლებში შევარდნაძე ვერ აკონტროლებდა და ვერ მართავდა ბოლომდე ვერც ქვეყანას, ვერც ხელისუფლებას, და ამიტომ გარკვეულწილად მის მომხრეებშიც კი
პირველმა წლებმა მისი მმართველობისა გაწმილება გამოიწვია და ნუ ეს ალბათ ბუნებრივი არის. თუმცა შევარნაძის შემდეგ პერიოდში უკვე რეალურად ჰქონდა საქმე ალბათ ძალიან ისეთ სერიოზულ პროექტთან, როცა მნიშვნელოვნად შეიცვალა აქცენტები რადების რევოლუციის შემდეგ, იგივე ნაციონალიზმის კონფიგურაციები იქნებოდა ეს სახელმწიფოებრიობისთვის, ასე შემდეგ. პირველ წლებში იმის მცდელობაც იყო, რომ რეალურად შემოსულიყო სამოქალაქო ნაციონალიზმის ასპექტები, რომ ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ყველანი თანასწორები და არა ქართველები და უმცირესობები და ასე შემდეგ. მაგრამ თანდათან ბევრი ამბობს ყოველ შემთხვევაში ეს ტენდენცია შეიცვალა, გაჩნდა მილიტარისტული ასპექტებიც, ხშირად ძალიან პოპულარული კულტურის დონეზე, ჩვენ გვახსოვს ფსოუს წყალზე კლიპები და სამხედრო და ასევე პოლიციური სტრუქტურების პოპულარიზაციაზე მიმართული პოპულარული კლიპები. აი რა მოხდა მაშინ რეალურად მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში? ამ თვალსაზრისით მოდით დავასრულოთ მაინც შევარდნაძის პერიოდი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის კრიტიკულად ვიყავი მის მიმართ დამოკიდებული, ახლაც ვრჩები, მაგრამ მას შემდეგ, რაც შევარდნაძემ შეძლო საკუთარი ხელისუფლების კონსოლიდება, მე ვიტყოდი, რომ აი 95 წლის არჩევნების შემდეგ 16, 17, გარკვეულწილად 18 წლის პირველი ნახევარიც პრინციპში უფრო წარმატებული წლები იყო და მეტნაკლები წესე იგი, თუმცა კორუფციული წესე იგი, მაგრამ ქვეყანაში შიგნით დამყარდა და ვთქვათ ღამე ქუჩაში გასვლა სახიფათო აღარ იყო და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაც მე ვფიქრობ ხანდახან დავიწყებული არის. 90-იანი წლების მეორე ნახევარში მოხდა საქართველოს დასავლური ვექტორის, მე ვიტყოდი, ინსტიტუციონალიზაცია. ეხლა რამდენად გვჯეროდა ჩვენ პარტნიორებს დასავლეთში იმისა, რომ საქართველო მართლაც დაიძრა, დასავლეთის მიმართულებით სხვა თემა არის, მაგრამ ეს ის პერიოდი არის, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები ხვდებით, ეს ის პერიოდი არის, როდესაც მართლა საუკუნის პროექტი ჩვენთვის ბაქო-თბილისი ჯეიხანი, ნუ ყოველ შემთხვევაში რეალობა ხდება, როდესაც დასავლეთის ინტერესი ჩვენ და მიმატულობს. ანუ ამ პერიოდში ხდება შევარდნაძე კორუფცია, ამავე დროს მძლავრობენ კორუფცია კი ბატონო, ნაციონალისტური რელიგიური ფუნდამენტალისტური ჯგუფებიც ამ დროს შეებიან ასპარეზზე საზოგადოებას. მე გითხავით კიდეც რომ კორუფციული წესი იგი, მაგრამ წესი იგი დამყარდა და სწორედ ამიტომაც აი იმ მოვლენების გამო, რაც თქვენ ბრძანეთ, მე გითხავით, რომ ჩვენ თვითონაც მაინდამაინც არ გვჯეროდა, რომ მართლა დასავლეთისკენ მივდივართ, იმიტომ რომ თქვათ ამ საგარეო ასპარეზზე მიღწევებისა და საქართველოს სწორი პოზიციონერების მიუხედავად, ქვეყანაში მდგომარეობა ისეთი იყო, რომ ვერ დაგვიჯერებდნენ და ჩვენ თვითონაც, ასე ვთქვათ, არ გვჯეროდა. თანაც ჩემის აზრით, რაღაცა მომენტში შევარდნაძემ დაკარგა ორიენტირები. ანუ ის მიხვდა, რომ რუსეთის მეშვეობით მის მიერ ინსპირირებული პრობლემების მოგვარება არ გამოვა და არჩევანი არის, ასე ვთქვათ, დასავლეთთან, მაგრამ დასავლური სახელმწიფოს ჩამოყალიბების უნარი მას არ ჰქონდა. რაღაცა თამაშის წესები, დასავლური წესები შევარდნაძემ გადმოიღო და დაამკვიდრა, მაგრამ შემდეგ დამუხრუჭდა, იმიტომ აღარ იცოდა საით და როგორ განევითარებინა ეს პროცესი. და ამიტომ ის, რაც მოხდა 2003 წელს, ის პროცესი, რომელიც ვარდების რევოლუციის სახელწოდებით არის ცნობილი, ну გარკვეულწილად უნდა მომხდარიყო. Ну შეიძლება ვთქვა, ცუდი რამე მომხდარიყო, მოხდა უკეთესი რამ. ანუ ხელისუფლებაში მოვიდნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ, ასე ვთქვა, ხედვა, რასაც ინგლისელები უძახიან vision, აი ეს ხედვა მათ ჰქონდათ. სხვა საქმეა, როგორი ინსტრუმენტარი გამოიყენეს ამ ხედვის განსახორციელებლად, მაგრამ შემდეგ ჩვენ შევდივართ იმ ეტაპში, რომელსაც სწორედ უწოდეს, მე ვფიქრობ, მე თუ არ მეშლება, ეს გიანოდიას ტერმინი არის, ეს არის ავტორიტარული მოდერნიზაცია. ანუ ამ პერიოდისთვის, ну აი 12 წელია დამოუკიდებლობიდან, ასე ვთქვათ, გავლილი და ხალხში უკვე გაჩნდა მარაგი და მოთხოვნილება იმისა, რომ ქვეყანა ქვეყანას უნდა დავამსგავსოთ, რაღაცა კარდინალურად და სერიოზულად უნდა შევცვალოთ. და აი ამ ტალღას მოაჯდა ეს ეგრეთ წოდებული ახალგაზრდა რეფორმატორთა ჯგუფი და მე ვიტყოდი, რომ სააკაშვილის პირველი პერიოდი ძალიან წინააღმდეგობრივი და
რომელიც ხასიათდება ბევრი ისეთი შეცდომით, რომელთა თავიდან აცილება შესაძლებელი და აუცილებელი იყო, მაგრამ ამ დროს, რა თქმა უნდა, ქვეყანა მოდერნიზაციას მართლაც განიცდის. მოხდა რამოდენიმე ისეთი ტიპის გარღვევა, რომელიც ძნელი წარმოსადგენი იყო და რომელიც ძნელი წარმოსადგენი იყო ჩვენთვის. თუმცა ამავე დროს გარკვეული თვალსაზრისით გამოსცა, რომ ბევრი რამ საზოგადოებას ჯერ კიდევ გააზრებული არ ჰქონდა. მაგალითად 2008 წელს ძალიან ტრაგიკულ პერიოდში საზოგადოების დიდი ნაწილისგან პროტესტი ყოველ შემთხვევაში არის აი იმ პროცესები, რომლებიც წინ უძღოდა ამ ტრაგიკულ მოვლენებს 2008 წლის ომს, მილიტარიზაცია იქნებოდა ეს თუ ასე შემდეგ, დიდი პროტესტი საზოგადოებაში ამ პროცესებს არ მოხოლია. მილიტარიზაცია ჩვენთვის მტკივნეული თემაა, იმიტომ ამაზე მეფსაუბრობდი იმ დროს სწორედ საპარლამენტო ტრიბუნიდან და ვამბობდი, რომ ხდება არა თქვათ მხოლოდ ბიუჯეტის მილიტარიზაცია, არამედ ხდება საზოგადოებრივი ცხოვრების მილიტარიზაცია. აი იდეოლოგიური დენტი, რა თქმა უნდა, დენტის სუნი დატრიალდა ჰაერში, განსაკუთრებით 2006 წლის შემდეგ. 2006 წელი ჩვენთვის ერთგვარი აი გარდატეხის წელი არის, როდესაც ყველა იწყებს მზადებას ომისთვის. ამ შემთხვევაში მეგულისხმობ სააკაშვილის ხელისუფლებასაც, პუტინის და შემდეგ მედვედევის ხელისუფლებას და რეჟიმ დე ფაქტო ხელისუფლებებს. და რა ზემეუთითებს ეს საზოგადოების თვალსაზრისით 90-იანი წლების გამოსვლელობა, როცა რუსეთის ფაქტორი რა თქმა უნდა გადამწყვეტი იყო, მაგრამ ერთხელ როცა გამოვლილი, ერთხელ კი არა ორჯერ და მეჯერ აქვს ქვეყანას რუსეთის მიერ პროვოცირებული კონფლიქტის ტრაგიკული შედეგები. Ну, что-то სხვა ფორმით ცხადია, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ იგივე განმეორდა, ანუ შეგვიძლია თქვა, რომ ვერ გამოიტანა საზოგადოებამ დასკვნები პოლიტიკურმა ელიტამ, თუ აქ მართლაც გარდაუვალი იყო და რუსეთის ფაქტორისგან გამომდინარე სხვა გზა არ ჩემო. მთლიანად ყველა ჩემ თანამოქალაქეს ერთნაირი დოზით მე პრეტენზიას აქ ვერ წაუდგენ, იმიტომ რომ ამ დროისთვის ვთქვათ მედია სივრცე უკვე სრულად მონოპოლიზირებული იყო მართველი პარტიის მიმართ და ეს განუწყვეტელი პროპაგანდისტული დაბომბვა რა თქმა უნდა თავისას აკეთებდა, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ ელიტის მიმართ, საზოგადოების ელიტის მიმართ, თუ გნებავთ ინტელექტუალების მიმართ, მე მაქვს გარკვეული პრეტენზიები, რომ თავის დროზე მიუხედავად იმისა, განცდა არსებობდა, რომ ჩვენ არასწორი მიმართულებით მივდივართ ყოველ შემთხვევაში ამ თვალსაზრისით, არა და ყველაზე დიდი პრეტენზია მაქვს იმ ინტელექტუალების მიმართ, რომელიც სააკაშვილის გარემოცვაში იყვნენ და რომლებმაც არამცთუ არ შეაჩერეს, არამედ ხელი შეუწყვეს, ასე ვთქვათ, მის ამ მილიტარიზაცია ესკალაციის გზით წასვლას, რამაც გამოიღო ის კატასტროფა, რომლის მოწმენიც გავხდით 2008 წელს. როდესაც საუბარია იმაზე, რომ სააკაშვილი ხაფანგში მოექცა, ასე ვთქვათ, რუსეთის მიერ დაგებულ ხაფანგში, მე მაქვს განცდა, რომ ის იმან სიამოვნებით შეაბიჯა იმ ხაფანგში და სწორედ იმ გარემოცვა, სადაც იყვნენ ინტელექტუალები, მათ არ შეაკავეს ის. და ან ყოველ შემთხვევაში საკმარისი არ გააკეთეს, რომ შეეკავებინათ იგი. და აქ ფაქტობრივად თავდება ავტორიტარული მოდერნიზაცია, უფრო სწორედ მოდერნიზაციული ნაწილი აქ თავდება. ამის შემდეგ რჩება მხოლოდ ავტორიტარიზმი და მე ვიტყოდი, რომ ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგებიც კი აღიარებენ, რომ რეფორმების, მოდერნიზაციის, წინსვლის თვალსაზრისით მეორე ვადა სააკაშვილისა იყო პრაქტიკულად დაკარგული. ხელისუფლება გადავიდა საკუთარი თავის ხელისუფლებაში შენარჩუნების რეჟიმში. რა როლს ასრულებდა ამ წლების განმავლობაში ყველა ამ ძალიან კომპლექსურ პროცესში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ვინაიდან ძალიან ბევრი ამბობს და ეს ალბათ თვალში საცემიც არის, ეკლესიის მესვეურებით და მაღალჩინოსნებით ხშირად სწორედ ნაციონალისტურ თემატიკით წარდგებიან ხოლმე ყოველდღე საჯარო გამოსვლებში, ვიდრე რელიგიურით, ანუ ეთნიკური ნაციონალიზმი, ქართველობის რჩეულობის, მსხვერპლობის, ქართველების სამომავლო გაბწყინების თემები მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე რენესანსთან დაბრუნება და ასე შემდეგ. აი რა პროექტია ის, რა არის ის ნაციონალიზმი, რომელსაც ეკლესია გვთავაზობდა ამ წლების განმავლობაში და ზოგადად რა როლი მიუძღვის მას, თუნდაც საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით გარკვეული ორიენტირების გამოკვეთაში ან აქცენტირებაში საზოგადოებაში. საბჭოთა პერიოდში, ასე ვთქვათ, ეროვნულ ინსტიტუტებად აღიქმებოდა ალბათ ჩვენი ეკლესია,
ალბათ თბილისის დინამო და ალბათ სუხიშვილი რამიშვილის ასე ვთქვათ ანსამბლი. აი ეს იყო ასთანაც ხდებოდა ჩვენი ქართველების თვით იდენტიფიცირება მეტი თუ ნაკლები დოზით. ეკლესიამ ალბათ ისევე როგორც ნუ ის აი ეს რაღაცა კუნძული ის არის პროდუქტი ასე ვთქვათ ამ საზოგადოებისა გაკვეულწილად და ამიტომ მისი როლიც წინააღმდეგობები არის და სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვანაირი იყო. ხო, მაგრამ როგორია ეს ნაციონალიზმი, რომელსაც ის ამკვიდრებს? აქ ვერც ერთ მომენტში ვერ მოინახა და დღემდე არის მონახული ბალანსი, ასე ვთქვათ, ეკლესიის ადგილსა და როლს შორის და პოლიტიკურ ელიტას და პოლიტიკურ პროცესებს შორის, იმიტომ რომ ვთქვათ 80-იანი წლების მიწურულს 90-იანი წლების დასაწყისში პოლიტიკური გარკვეული პოლიტიკური ჯგუფებიდან აპელირება ასე ვთქვათ ეკლესიაზე და მიმართვა და მცდელობა ეკლესიის გამოყენებისა ლეგიტიმაციისთვის რაღაცა აქტებისთვის იყო ძალიან სერიოზული. ანუ ეკლესიას ითევდნენ გარკვეულწილად ამ პროცესებში. ეკლესია ჩაერთო და რო ჩაერთო და აღმოჩნდა ასე ვთქვათ ჩათეული, მე ამ პოზიციების დათმობა და ასე ვთქვათ სულიერ სფეროში გადასვლა აღარ მოინდომა, იმიტომ რომ ნუ გავლენა სერიოზული რამე არის და გავლენა მომხიბვლელია. ამიტომ მისცა რა მოუმწიფებელმა ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა ეს დაუთმოა ეს ადგილი ეკლესიას, ეხლა ეკლესია დარჩა ამ თავის ადგილზე და მე ვფიქრობ გააფართოვოთ კიდეც თავისი გავლენის სფერო. მოდით ვაღიაროთ და შევთანხმდეთ, რომ ეკლესია განმარტებით ასე ვთქვათ დეფოლტით ეგ არის მოდერნიზაციული რეფორმისტული სუპერპროგრესული ინსტიტუტი. ის სხვა ყაიდის ინსტიტუტი არის. ეს არის ტრადიციული კონსერვატული საკმაოდ ჩაკეტილი ასე ვთქვათ სფერო, ყოველ შემთხვევაში შიდა პროცესებში ის საკმაოდ ჩაკეტილი არის. ამიტომ რომელიღაცა ეტაპზე მე ვფიქრობ ეკლესიამ დაიწყო აი სწორედ რეფორმატორული მოდერნიზატორული პროცესების შემაფერხებლის როლის თამაში, თუმცა ამაში გასაკვირი არ არის. ამოცანა რომელიც ჩვენს წინაშე დგას ამჟამად, ეს არის გავყოთ, მართლა გავყოთ, არა რომელიღაცა საკანონმდებლო ან კონსტიტუციური ჩანაწერით, არამედ გავყოთ ეს ინსტიტუტი, გამოვყოთ ეკლესია სახელმწიფოდან, ოღონდ სახელმწიფოს გამოვყოთ, ასე ვთქვათ, ეკლესიისგან. თითოეულ მართლა ძალიან ცოტა ჩვენთან სულ ბოლოს, აი ერთი წუთი გაგრჩება, მაგრამ ლიბერალში, ჟურნალ ლიბერალთან მიცემულ ინტერვიუში თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს შეიძლება გადაახვევინონ კლავ დასავლური კურსიდან, ან საქართველოს შეიძლება გადაუხვიოს და გამოყოფთ გარკვეულ შიდა და გარე ფაქტორებს ამისოთ. აი რა ფაქტორებია ესენი? ფაქტორი არის სამი და იმისთვის რომ საქართველოს გადაუხვიოს, ასე ვთქვათ, იმ გზას, რომელიც ნუ ერთი თითქმის 20 წელიწადი არის, რომელსაც ჩვენ ვადგავთ, საჭირო არის ამ სამი ფაქტორის თანხმედა. პირველი ფაქტორი ეს არის შიდა, ჩვენ ქვეყანაში არსებული ანტიდასავლური ძალები, ზოგი მათგანი ვთქვათ ღიად პროსული პოზიციის დაფიქსირებას ვერ ბედავს, მაგრამ ანტიდასავლურს ქადაგებს ღიად და ინტენსიურად. მეორე ნაწილი ეს არის საკუთრივი რუსეთი, რომელსაც უნდა რომ ჩვენ დავბრუნდეთ მის ორბიტაზე და იმ სივრცეში, რომელშიც სულ სხვა თამაშის წესები და ფასეულობები არის ვიდრე დასავლეთში. და მესამე ხელშემწყობი ფაქტორი შეიძლება აღმოჩნდეს დასავლეთის სისუსტე, რომელიც ძალიან იქნება ჩაფლული ასე ვთქვათ საკუთარ პრობლემებში და ვერ მოიცლის ასე ვთქვათ ჩვენთვის და ვერ შექმნის ჩვენთვის საკმარის გარანტიებს იმისგან, რომ რუსეთი უხეშად არ ჩაერიოს ჩვენს შიდა საქმეებში. რაც გარკვეულწილად ეკო იქნება 1921 წლის მოვლენებისაც ალბათ, თუ ეს სუდი კოშარული სცენარი განვითარდება. თუმცა კონიუნქტურა განსხვავებულია და ასეთ კატასტროფულ სცენარს მე მაინც ვერ ვხედავ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ივლიანე ხაინდრავა იყო ჩვენი სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის წევრი და ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე. თქვენ უყურებდით გადაცემას ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია და რომელსაც უძღვებოდი მე სალომე ასათიანი. ამ გადაცემის ხილვა შეგიძლიათ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებსაიტებზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით.